Aramholut ecologiuri sisteme bi aramet zogadat tzotzkhali samqaro aris ierarkhiulat agebuli. Rasnishnavs ierarkhiuli struktura, rasnishnavs ierarkhiulat agebuli sistema. Magalitat chven vitsit rom tsalkeuli adamianebi ertiandebian ojakhebshi. Ojakhebi temebshi. Temebi შეიძლება გაერთიანდნენ და შექმნან სახელმწიფო სიტყვაზე. Მაგრამ სახელმწიფო როდი არის უბრალო ჯამი მასში შემავალი ადამიანების. Სახელმწიფოს თავისი სტრუქტურა გააჩნია. Სახელმწიფოს გააჩნია მთავრობა, რომელიც არეგულირებს სახელმწიფოს, ესე იგი ათანხმებს გარკვეულ პოლიტიკას, რომელიც არის მასში შემავალი ადამიანების ინტერესებში. Სახელმწიფო იცავს უსაფრთხოებას და ასე შემდეგ. Ესე იგი, როდესაც ჩვენ მოხსნით ამ სახელმწიფო ატრიბუტებს და დავტოვებთ ცალკეულ ორგანიზმებს, ცალკეულ ადამიანებს, ეს იქნება უბრალოდ, ну, რაღაც ბრბო, რომელსაც ხანგძლივი არსებობის უნარი ისეთი ფორმით, როგორიც არის, არ გააჩნდება. Ასევე არის ცოცხალი სამყარო. Ra არის სიცოცხლის ყველა იერარქიის ყველაზე დაბალი, ყველაზე ელემენტარული ერთეული. Ეს არის აი ეს დეზოქსირებრიბო ნუკლეინის მჟავის DNA-ის მოლეკულა. DNA-ის მოლეკულის აგებულება თქვენ ალბათ იცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა ამაზე ლაპარაკს არ დავიწყებთ. Ეს არის მოლეკულა, რომელსაც გააჩნია უნარი, რომ რაღაც გარკვეული ქიმიური ნივთიერებების გამოყენებით, რაღაც გარკვეულ პირობებში თვით გამრავლდეს. Ესე იგი, DNA-ის ჯაჭვის გამრავლება არის თვით გამრავლება, DNA-ის ჯაჭვის გვერდით აგება მეორე მისი ანალოგიური DNA-ის ჯაჭვის არის მთლიანად სიცოცხლის საფუძველი. Amis harjze organismebi arsebobden, izrdebian, amis harjze tsalkeuli organismebi mravldebian da khmnian jgupebs, populatsieebs. Magram DNA-mis molekula tsalke ver arsebobs, DNA-mis molekulas sjirdeba garkveuli garemo, romelits aertianebs am molekulastan ertat sva organul nivtierebebs, tsilebs, tskhimebs, nakhshirtsqlebs. Da ეს ყველაფერი ქმნის ცოცხალ უჯრედს, რომელსაც უკვე გააჩნია გამრავლების უნარი. Ეს არის გარკვეული სისტემა ისევ და ისევ, ესე იგი ცოცხალი უჯრედი არ არის უბრალო ჯამი ორგანული ნივთიერებისა, რომელიც ამ უჯრედს ქმნის, არამედ ეს არის მათი ურთიერთ დაკავშირებული განლაგება და ურთიერთ ქმედება. Ცალკეული უჯრედის სახით ორგანიზმები არსებობენ ნამდვილად. Პრინციპში ორგანიზმის რაღაც მაგვარი სტრუქტურა, აი თითქმის სუფთა DNA-ის მოლეკულა, რომელიც კავშირში არის ცილის მოლეკულებთან, ქმნის ვირუსს. ეს არის, ну, აი ესეთი არც თუ ორგანიზმი და არც თუ არაცოცხალი ბუნება, მაგრამ ვირუსის არსებობას ჭირდება ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც მას ეხმარება თვით წარმოქმნაში, გამრავლებაში. Უჯრედს შეუძლია გამრავლება და თქვენ იცით, რომ არსებობს ცალკეული ორგანიზმები უჯრედის სახით. Მაგალითად, ბაქტერიები, ეს არის ყველაზე პრიმიტიული ორგანიზმები, რომელთაც ბირთვიც კი არ გააჩნიათ, ეს არის ციტოპლაზმა და ამ ციტოპლაზმაში მდებარე დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა, ან ლურჯ მწვანე წყალმცენარეები, თქვენ ალბათ გინახავთ ესეთი მოლურჯო დაბინძურებულ განსაკუთრებით წყალსატევებში აპკი, რომელიც იქმნება, ეს არის ლურჯ მწვანე მცენარეები. Მაგრამ არსებობს უფრო რთულად აგებული უჯრედები, რომლებიც არიან ასევე ცალკეული ორგანიზმები, მაგალითად ინფუზორიები ან ამებები, რომლებიც ცხოვრობენ წყალში და იკვებებიან რაღაც ორგანული ნივთიერებებით ან იგივე ბაქტერიებით. Უჯრედებს, ორგანიზმულ უჯრედებს შეიძლება შექმნან კოლონია.
Zogiet შემთხვევაში და ხშირ შემთხვევაში ეს კოლონია ისეთი არის, რომ ფუნქციონალურად მასში შემავალი ცალკეული უჯრედები დიდწილად არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან. Ეს არის მაგალითად ვოლვოქსი, ესეთი მრგვალი ბუშტები, რომლებშიც შედის მრავალი ერთუჯრედიანი შოლტიანი ორგანიზმი. Ai თქვენ ხედავთ ამ ვოლვოქს სურათზე. Ესეთ ორგანიზმებს ქვია მოდულარული ორგანიზმები. Მოდული არის ამ შემთხვევაში ცალკეული უჯრედი, რომელშიც ეს ორგანიზმი მეორდება. Მაგრამ შესაძლებელი არის, რომ ორგანიზმების უჯრედების კოლონია იყოს დიფერენცირებული. Diferențirebuli colonie, iseti colonie aris, sadat calkeula tuara ujret, saramed ujredebis jgups, gačnia, tavisi funkcie. Magalitat, carmovit ginot, romelime, martivit schoveli, ara ragac, naclav hrujani, hidra, an meduza, esise ujredebis džami aris, magram meduzaši, calkeuli ujredebi aris, asruleben, ganschoebul funkcias. Magalitat, act mat, sushavi uđredebi, romlebic, icaven, tlianat meduzis organizms, anu uđredebis kolonias, gare tavdas hmisagan. Madgačniat, nervuli uđredebi, romlebic, reagireben, gare gavlenaze, sinatleze, anragac tkivilze, ikumšebian, da tlianat kolonias, ragac sulilebebs ganicti samis šedegat. Arsebobs meduzis monatesave organizmi, rogorc githalivit polipi, magalitat marginis polipi, da marginis polipi, ese igi aris, eseti organizmi, sadz diferencialuri uđredebi aris, romlebic ad gadaamushaveben sakvebs, romlebic reagireben gare gavlenebze, an romlebic sushaven, ragacneirat ebrdzvian am gare gavleneps, da ეს პოლიპი ქმნის რაღაც უნიტარულ ერთეულს. ესეთივე რაღაცა არის, აი თქვენ ხედავთ აქ მცენარეს. ამ მცენარეს გააჩნია ცალკეული ორგანოები, მაგალითად ფოთოლი. ფოთლის უჯრედების ფუნქცია არის ათვისება ნახშირ წყლისა CO2-სა გარემოდან. Da, წყლის მოხდენა რეაქციის, რომლის შედეგად იქმნება გლუკოზა, რომლის შედეგად იქმნება უკვე ორგანული ნივთიერება, რომელიც მცენარეს ქმნის. Აი ესეთი, ეს არის ცალკეული ფოთოლი, ან ყვავილი, რომელიც ასრულებს უკვე გამრავლების ფუნქციას. Ესე იგი, თქვენ იცით, რომ აი ესეთი ცალკეული ორგანიზმები ასევე შეიძლება მრავალჯერ მეორდებოდეს. Პრინციპში აი ფუნქციი ცალკეული ფოთლები ამ მცენარისა კი განსხვავდებიან ყვავილისაგან, მაგრამ არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, ან ფესვისაგან, არა? არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, ყველა მათგანი დამოუკიდებლად ერთმანეთისაგან ასრულებს ფოტოსინთეზის, ანუ ცოცხალი ნივთიერების შექმნის ფუნქციას. ამიტომ მცენარე გარკვეული გაგებით არის მოდულარული ორგანიზმი, რომელიც შედგება მრავალი მსგავსი მოდულისაგან. Ამ შემთხვევაში ჩვენ ვლაპარაკობდით ფოთლებზე. Არა, აი ეს არის ხე, რომელიც არის ესეთი მოდულარული ორგანიზმი, თუმცა ცალკეულ მოდულში, ცალკეულ ესე იგი ფოთოლში ან ცალკეულ ყვავილში არის საკმაოდ მკვეთრი ფუნქციების დანაწევრება ცალკეული უჯრედების და უჯრედული ჯგუფების შორის. Აი მოდულარულ ორგანიზმებთან ერთად არსებობს ცხოველების უმრავლესობა, რომლებიც არიან უკვე უნიტარული ორგანიზმები. განსხვავებით მცენარესაგან, განსხვავებით მოდულარული ორგანიზმებისაგან, ყოველი ცხოველის ნაწილი, აი თქვენ აქ ხედავთ მწერს, ჩოქელას, და ეს მწერიც ისევე როგორც მცენარე არის ცხოველური უჯრედების კოლონია, რომელიც ასრულებს, მაგრამ აი ამ უჯრედებში ფუნქციები არის ისე დანაწევრებული, რომ ერთი მწერის ნებისმიერი ორგანო, ნებისმიერი უჯრედების ჯგუფი ასრულებს უნიკალურ ფუნქციას, რომელიც ვერ გადაებარება სხვა
მის ნაწილებს. Მაგალითად, თვალები, არა, ეს არის თვალები, ეს არის ნერვული უჯრედების ჯგუფი, რომლებიც აღიქვავენ სინათლეს და რაღაც გამოსახულებრივ სიგნალს, რომელზეც მწერმა შეიძლება რეაქცია მოახდინოს. Ან ანტენები, რომლებიც გრძნობენ შეხებას, რომლებიც გრძნობენ ჰაერის მოძრაობასაც კი და ეხმარებიან, რომ ადეკვატურად მთელმა ორგანიზმმა ამ რეაქციაზე რაღაც გავლენა მოახდინოს. Ან თქვათ საკვების სისტემა, რომელიც გადაამუშავებს საჭმელს, ცოცხალ, ესე იგი ორგანულ ნივთიერებას, რომელსაც მიიღებს ეს ჩოქელა მწერებისაგან, რომლითაც ის იკვებება. Ara, ეს არის ყოველი ორგანო ამ შემთხვევაში არის უნიკალური და ჩოქელა განსხვავებით ხისაგან არის ამ მხრივ უნიტარული ორგანიზმი. Იცით, მწერებში ეს უნიტარულობა და ფეხსახსრიანებში არის განსაკუთრებით გამოკვეთილი. Როდესაც მწერის სხეული იწყებს განვითარებას კვერცხიდან, ну, и თქვენ იცით, რომ ეს განვითარება იწყება პირველ რიგში იმით, რომ კვერცხი იწყებს დაყოფას. Ერთი უჯრედი იყოფა მრავალ განსხვავებულ უჯრედად და პრედეტერმინირებული არის, უკვე ჩადებული არის თითოეულ უჯრედში ის, რომ მისგან განვითარდება გარკვეული უჯრედების ჯგუფი, რომელიც თავის მხრივ შექმნის გარკვეულ ორგანოს, მაგალითად ამ ჩოქელას თვალს. Საინტერესოა, რომ თითქოს და უფრო მაღლა მდგომი, ჩვენ შეიძლება მიგვაჩნდეს, რომ მაღლა მდგომი ხერხემლიანი ცხოველები, დაწყებული თევზით და დამთავრებული ადამიანით, არის ნაკლებად უნიტარული აი ამ ჩოქელასთან შედარებით, იმიტომ რომ როდესაც ბაყაყის ან თევზის ან ადამიანის ემბრიონი იწყებს განვითარებას, ჩვენ რომ მოვაშოროთ მას უჯრედების რაღაც ნაწილი ადრეულ სტადიაზე, ამ უჯრედების ფუნქციას შეასრულებენ სხვა უჯრედები, რომლებიც რჩებიან ემბრიონში. ესე იგი, აქ ნაკლებად არის გამოკვეთილი, მაგრამ ისევ საკმაოდ მკვეთრად არის გამოკვეთილი ხერხემლიანი ცხოველის უნიტარულობა, არა? ესე იგი, ადამიანს რომ მოვაჭრა ცხვირი ყური, ესე იგი ამ ცხვირის ფუნქციას უხეშად რომ ვთქვათ, ვერ შეასრულებს. Ну, მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მკვეთრია ბიოლოგიაში, ძალიან ბევრი არამკვეთრი ცნებებია და ჩვენ ამას უნდა შევეჩვიოთ. Მაგალითად, მკვეთრი საზღვარი უნიტარულ და მოდულარულ ორგანიზმებს შორის მაინც და მაინც არ არსებობს. ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ხე და ხე ნამდვილად მოდულარული ორგანიზმი არის, მაგრამ ჩვენ რომ ავიღოთ ამ ხის ერთი ყვავილი, ან თქვათ ერთი ფოთოლი, ეს უკვე უნიტარული ორგანიზმებია, ოღონდ რაღაც გარკვეული შეზღუდული ფუნქციით, რომელიც არის თვითკმაყოფადი, სადაც უჯრედები არიან დაყოფილი გარკვეულ ფუნქციონალურ ჯგუფებად. უნიტარული ორგანიზმები თავისი მხრივ შეიძლება გაერთიანდნენ და შექმნან ესეთი ზეორგანიზმები, ორგანიზმების კოლონიები. პრინციპში ნებისმიერი ორგანიზმების ჯგუფი, იქნება ეს ცხვრის ფარა თუ იქნება ეს ქალაქ თბილისის მოსახლეობა, არის ესეთი პოპულაცია, ანუ კოლონია. ეს არ არის უბრალოდ ჯამი ინდივიდებისა, მაგრამ ფუნქციები აქ იმდენად ნაკლებად არ არის დახვეწილი. მაგალითად, რომ გაქრეს ან დაიღუპოს, თქვათ, რაღაც პოპულაციური ჯგუფის, აი ცხვრის ფარის ხემძღვანელი, მთავარი ცხვარი ან თხა, რომლებსაც ეს ცხვრები მიყვებიან, ნუ მის ადგილს დაიკავებს სხვა ორგანიზმი. თუ თბილისის მოსახლეობის ერთი ნაწილი შეცვლის თავის ფუნქციას, თქვათ, და აღარ ატარებს ტაქს ან არ დააფენს ასფალტს, მაგრამ გააკეთებს სხვა რაღაცას, მაგალითად დაიწყებს ფერწერას, ეს არ ნიშნავს, რომ ეს ფუნქცია გაქრება მთლიანად, იმიტომ რომ გამოინახება ალბათ სხვა ადამიანები, რომლებიც ამ ასფალტს დააგებენ თუ საკმარისად გადაუხდიან, რა თქმა უნდა. Მაგრამ არსებობს კოლონიები, სადაც ძალიან მკვეთრად არის განაწილებული ფუნქციები ამ კოლონიებს შორის. მაგალითად, ეს არის კოლონიალური მწერების ჯგუფები, ჭიანჭველების. Არა, ჭიანჭველების
ჯგუფი ჭიანჭველების ბუდე ყოველთვის არის შემდგარი ერთი, ერთადერთი მდედრისაგან, რომელიც დებს კვერცხებს და რომლის გარეშე შეუძლებელი არის ამ თვითწარმოება ამ ჭიანჭველების კოლონიის. პერიოდულად იქ ჩნდება მამრები, რომელთა ფუნქცია არის მხოლოდ და მხოლოდ ამ მდედრის განაყოფიერება და იქ არის მუშა ჭიანჭველები, რომელთა რეპროდუქციული ფუნქცია არის დაკარგული, რომლებიც არ მრავლდებიან, მაგრამ რომელთა არსებობა არის ისევ აუცილებელი ამ კოლონიის გამრავლებისათვის, რადგანაც ისინი აწვდიან საკვებს როგორც მდედრს ან მამრებს, ასევე ისინი აწვდიან საკვებს მზარდ ორგანიზმებს, ლარვებს, საიდან შეიძლება განვითარდეს ან ისე მუშა ჭიანჭველა, ან მდედრი, ან მრავლებადი მამრი. Ну, დღეს არსებობს კვლევები, რომლებიც აჩვენებს, რომ ეს ფუნქციებიც მთლად ბოლომდე არ არის პრედეტერმინირებული. გენეტიკურად მდედრი ჭიანჭველა და მუშა დიდად არ განსხვავდება ერთმანეთისაგან, მაგრამ სისტემა მუშაობს ისე, რომ რაღაც გარკვეულ ეტაპზე ყველა ინდივიდი ამ კოლონიაში ასრულებს მკვეთრად გამოკვეთილ ფუნქციას. ესეთივე მწერების კოლონიები არის ფუტკრების კოლონიები, სადაც ისევ ერთ მდედრზე არის გამრავლება დამოკიდებული და მრავალ მუშა ინდივიდზე, ან ტერმიტების კოლონიები, რომლებიც უკვე განსხვავებით ჭიანჭველებსა და ფუტკრებისაგან შედიან სხვა მწერების ოჯახში, ტერმიტებში და არა სიფრიფანაფრთიანებში, როგორც ჭიანჭველა და ფუტკარი და ასე შემდეგ. აი ეს არის ერთი იერარქიული ჯაჭვი, რომელიც მიდის ცალკეული გენიდან ორგანიზმამდე, მოდულარულ ან უნიტარულ ორგანიზმამდე და შემდეგ ზოგიერთ შემთხვევაში კოლონიამდეც კი. ზოგჯერ, ზოგიერთ შემთხვევაში ეს ჯაჭვი წყდება უჯრედის დონეზე, ერთუჯრედიანი ცხოველების შემთხვევაში, ზოგჯერ ეს წყდება მოდულარული ორგანიზმის დონეზე, აი მცენარეების დიდი უმრავლესობის ან მარჯნის რიფების შემთხვევაში, ზოგჯერ ეს წყდება, ესე იგი, ცალკეული უნიტარული ორგანიზმის დონეზე, მაგალითად აი ეს ხვლიკი, ეს არის ესეთ საინტერესო სახეობა, ერთსქესიანი ხვლიკი ენდემური კავკასიისთვის, სადაც მარტო მდედრები იღებენ მონაწილეობას გამრავლებაში, მაგრამ ეს არის უკვე უნიტარული ორგანიზმი, ნებისმიერი ამ ხვლიკის გნებავთ კუდი და გნებავთ ფეხი და გნებავთ საკვების სისტემა ან ნერვული სისტემა, ასრულებს, ეს არის უჯრედების კოლონია, ისე მცირე კოლონია, მაგრამ ის არ მრავლდება თავისთავად, ის არ იღებს ამ ხვლიკების პოპულაციაში, პოპულაციის გამრავლებაში მონაწილეობას, ის აწარმოებს რაღაც შეზღუდულ ფუნქციას, რომელიც ხელს უწყობს, რომ ხვლიკის სასქესო უჯრედები, კვერცხები, იმიტომ რომ ესე იგი ეს არის მარტო მდედრი, ეს განმარტებით არის მდედრი, რომლიდან შეიძლება ახალი ხვლიკები გამოვიდეს. მაგრამ ჩვენ შეიძლება წარმოვიდგინოთ სხვანაირად აგებული ორგანიზმების ჯაჭვი. ჩვენ დავიწყოთ ამ შემთხვევაში ცალკეული ორგანიზმით და არა აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ერთუჯრედიანი ორგანიზმი თუ მრავალუჯრედიანი, როგორცა ეს ტბორის ბაყაყი, რომელიც ბევრი არის თბილისის მიდამოებში და გავაერთიანოთ ეს ჯგუფი, ეს ბაყაყები, მაგალითად ეს არის ერთი ცალკე გადაღებული ბაყაყი და ეს არის იგივე ტბორის პირას გადაღებული სურათი და თქვენ ხედავთ, რომ ამ სურათში არის საკმაოდ ბევრი ბაყაყი, რომელიც ერთად არის დაჯგუფებული, ხო? ეს ერთად დაჯგუფებული ბაყაყი ქმნის პოპულაციას, რომელიც აუცილებელი არის მათ შორის ცალკეული ბაყაყის ცხოვრებისათვის, იმიტომ რომ არსებობისათვის, იმიტომ რომ ცალკეული ბაყაყი ვერ გამრავლდება, ვთქვათ, შეწყვილების გარეშე. მეტიც, ესე იგი, თქვენ თუ მიდიხართ სადმე ტბორთან თბილისის მიდამოებში, თქვენ ალბათ გაგიგიათ ესეთი რაღაც, რომ ეს ბაყაყები ყვირიან, ისინი რაღაცნაირად აფრთხილებენ ერთმანეთს და თქვენ როდესაც უახლოვდებით ტბის პირს,
Bagaghi uceb xteba tsqalshi, magram mis nakhtoms moqveba igit upro dashorebit mjdari bagaghebis gadaxtomebi tsqalshi. Segi uneblieth es bagaghebi aptkhileben ertmanets, a es jgupi organizmebis tskhovrops, arsebobs rogorts tundats vtkvat ar ari iseti rame rogorts ciančvelebis kolonia, magram garkveulcilat tsalkeuli individebi asruleben funktsias romelits aramkholot მათ ინდივიდუალურ არსებობას ხელს უწყობს, არამედ მთლიანად ჯგუფის გადარჩენას. აქ თქვენ გაქვთ უკვე გილდია, ეს არის ara ramodenime populatsiis tsarmomadgenlebi tken ak khedavt ori sakheobis pepelas erti aris chinchrula meore aris dghis parshevangtvala es peplebi tskhovroben rogort tsesia svadasva sakheobis peplebi isini ratkmaunda ertmanets arejvarebian da eset pirdapiri gavlena ertmanetze ara akt magram es peplebi tskhovroben ert მინდორზე ისინი ყვავილების დამტვერვას უწყობენ ხელს და არსებობა იმ სხვადასხვა სახეობის პეპლების ხელს უწყობს ისეთ სიტუაციას, რომ იმტვერება განსხვავებული სახეობის მცენარეები, რომელიც ამ მინდორზე იზრდებიან. ესე იგი, ჯგუფი პოპულაციების, არაერთი, არამედ რამოდენიმე სახეობის პოპულაციების, რომლებიც ერთნაირად ან ძალიან მსგავსად გამოიყენებენ გარემოს, მაგალითად სხვადასხვა დღის პეპლები მინდორზე ქმნიან ეგრეთ წოდებულ გილდიას. ესე იგი, გილდიას ან ასამბლეას, სხვა გილდიის მაგალითებით შემიძლია მოგიყვანოთ. მაგალითად, თქვენ თუ გადიხართ სადმე ტბაზე, თქვენ დაინახავთ იქ აუცილებლად მრავალ წყალმცურავე ფრინველს და მათ შორის იქნება თოლიები. ეს თოლიები არის სამი თუ ოთხი სახეობის. კვების ტიპი ამ თოლიების არის ძალიან მსგავსი, მაგრამ განსხვავდება მათი ზომები, განსხვავდება მსხვერპლის ზომა, რომელიც არის უფრო გამოსადეგი ერთსა თუ ერთს მეორე სახეობისათვის. აი ეს ჯგუფიც არის გილდია. შემდეგ გილდიების კიდევ შემდგომი, ესე იგი, დონე იერარქიის არის მოდული. თქვენ ხედავთ აქ ჭიანჭველას, რომელიც აძოვებს ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ბუგრებს. ბუგრები იკვებებიან მცენარეებით, ხოლო ჭიანჭველები იცავენ ამ ბუგრებს, სხვათაშორის მწერებისაგან, რომლებმაც ეს ბუგრები შეიძლება ჭამონ, და იკვებებიან მოტკბილო გამონადენს, რომელსაც გამოყოფენ ეს ბუგრები და იყენებენ ამ გამონადენს თავისი ლარვების კვებისას. ესეთი, მეცხოველეობა გააჩნია არამხოლოდ ადამიანს, არამედ ჭიანჭველებსაც. აი ეს ჯგუფი, რომელიც ძალიან მკვეთრად მჭიდროდ არის ერთმანეთთან დაკავშირებული სახეობების, ამ შემთხვევაში ბუგრები და ჭიანჭველები წარმოადგენენ მოდულს. ესე იგი, მოდული არის ორგანიზმების, სხვადასხვა სახეობის ორგანიზმების ერთობლიობა, რომელთა არსებობა მჭიდროდ არის დაკავშირებული ერთმანეთთან. შემდგომი დონე არის უკვე თანასაზოგადოება ორგანიზმების. აი აქ თქვენ ხედავთ ტყეს, აქ არის რამოდენიმე სახეობა მცენარის, რომელსაც ხედავთ. აქ არის ბევრი ცხოველი, რომელიც არის დამალული და თქვენ ვერ ხედავთ მათ ამ სურათზე. აქ არის ჭიაყელები, რომლებიც ქმნიან ნიადაგს. აქ არის პარაზიტული მცენარეები, რომლებიც გადაამუშავებენ ორგანულ ნივთიერებას. აი ცოცხალი ორგანიზმები, რომლებიც ერთ ადგილას ხვდებიან, მაგალითად მოსახლეობა ერთი რომელიმე ტბის, არა? სადაც შედის წყალმცენარეები, წყლის მცენარეები უმაღლესი, ამფიბიები, წყლის მწერები, თევზები, წყალმცურავი ფრინველები წარმოადგენს თანასაზოგადოებას. ეკოლოგიაში თანასაზოგადოება ჰქვია სწორედ არა ვთქვათ რაღაც ადამიანების საზოგადოებას, არამედ ერთობლიობას ორგანიზმების, რომლებიც გეოგრაფიულად არიან ერთსა და იგივე
teritoriaze, romlebit ragatsnairat, metat, zlierat, an naglebat zlierat, urtiertoben ertmanettan, es aris tanasazogadoeba. Da bolo, tanasazogadoeba ertoblivat. Aratsotskhal garemostan, ai ak tken khedavt tbas. Mă ciamotuale, tbași mosahle organisme, bimagra mosahle organisme, ptanerta desar, tba esaris tchali, tba esaris mineraluri nivtiere, bebirom lebicam tchalši, šedis esaris haeri, esaris niadagi, antkvatragats aratsotskhali, kalapoti, amtbis, da kvelaperi esertat, tsarmoadgens. Sistema, organisme bisa da aratsotskhali bunebis, anu ekosistemas, me ukve vakhsene es termini, romelit shemoigo Klementsma meotse saukunis dasatsqisshi.